თქვენ უყურებთ კურიერს 9 საათზე და ამ წუთებში თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში ნატალი კოლის კონცერტი მიმდინარეობს. 9 გრემის მფლობელი მომღერალი თბილისის ჯაზ ფესტივალს დახურავს და შესაბამისად ფილარმონიაში სრული ანშლაგია. სოლომონ ბენაშვილი მიღბლიანთა შორის აღმოჩნდა, რომელთაც ნატალი კოლის ცოცხლად მოსმენის საშუალება მიეცა და ახლა ის თავის დაბეჭდილებებზე პირდაპირ ეთერში საუბრებს. ალო, მეგისმენთ. საალიკო, ჯერჯერობით ნატალი კოლის კონცერტი თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში არ დასრულებულა, თუმცა შთაბეჭდილებები ამ მოკლე მონაკვეთით, რაც მე მოვისმინე, ნამდვილად ძალიან დიდი არის და ამაღელვებელი იყო ის ნაწარმოებები, რომელიც მან შეასრულა თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზის სცენაზე და თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ მე-14 ჯაზ ფესტივალის ბოლო დასკვნითი საღამო ნამდვილად თბილისის ჯაზ ფესტივალის ისტორიაში გამორჩეულ ადგილს დაიკავებს, რადგანაც ეს არის ბატონი, რომლის კონცერტებზე და ტურნეებზე დათანხმება საკმაოდ რთული არის. ის არის გამორჩეულად ჭირვეული, პრეტენზიული და ამბიციური შემსრულებელი, თუმცა ამის უფლება მან საკუთარი კარიერით და საშემსრულებლო წარმატებებით ნამდვილად მოიპოვა. ის არის 19 გზის გრემზე ნომინირებული, აქედან 9-ჯერ გამარჯვებული და სწორედ ბოლო ალბომით და საკმაოდ წარმატებული ნამუშევრებით ის წარდგა დღეს ქართველი პუბლიკის წინაშე. შეასრულა ბოლო ალბომიდან ნაწარმოებები და სიმღერები, ეს არის ესპანურენოვანი სიმღერები და ასევე გული არ დაწყვიტა ქართველ მელომანებს და შეასრულა თითქმის ყველა ის ცნობილი ჰიტი, რომელიც მას მთელი ამ დაახლოებით 40-წლიანი კარიერის განმავლობაში დიდ სცენაზე შეუსრულებია, მათ შორის სიმღერები მის ლეგენდარულ მამასთან, ნატ კინკოლთან ერთად. მამა ჩემიძლია გულწრფელად თქვა, რომ მის შემოქმედებაზე გავიზარდე, როგორც მუსიკოსი ნამდვილად იყო მისი ყოველი ახალი ნამუშევარი ჩემთვის სახელმძღვანელო. ძალიან ბედნიერი ვარ ამ მის კონცერტზე მოხვედრას, ცნობით ცოცნებობენ ადამიანები, მათ რიგში მეც ვიყავი და ბედნიერი ვარ, რომ ჩვენს დედაქალაქში მოვახერხებ მის მოსმენას. არ მეგულება ადამიანი, რომელსაც არ ქონდეს განსაკუთრებული დამოკიდებულება ნატალი კოლის მიმართ, იმიტომ რომ ეს არის ქალბატონი, რომელიც მარტო თუნდაც თავის ვიზუალური მხარეთ იწვევს უკვე ძალიან დიდ ემოციებს. ნატალი კოლი არის ლეგენდარული მამის შვილი. ჯერ ერთ ის ნატალი კოლი არის თავად ლეგენდარული პერსონა, ძალიან მკაფიო პერსონაჟია მსოფლიო ჯაზის ისტორიაში. ეს არის ადამიანი, რომელიც ელა ფიჯერალდს დეიდას ეძახდა, დეიდა ელა. თქვენ წარმოგიდგენიათ, რამხელა ისტორია ამ ადამიანს, სულაც რომ არ ემღერა, რამდენი რამე იცის, რამდენი რამხელა გამოცდილება დაუგროვდა ამ ურთიერთობების იმ დიდ მუსიკოსებთან, რომელსაც ჩვენ ასე ვეტრფით. თითქმის ყველა ჰიტს ვერეს თავისას და იმ ცნობილ ანფორგეტებლსაც, რა თქმა უნდა, შეასრულებს მამამისთან ერთად, რომელიც ეკრანზე გამოჩნდება და ეს დაუვიწყარი დუეტი ახაც თბილისის საკონცერტო დარბაზში საჟღერდება. ამ ინტერვიუებიდან ალბათ თავისუფლად შეიძლება მივხვდეთ, თუ როგორი მოლოდინი იყო და რა ემოციით მოვიდა თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში პუბლიკა, თბილისური მელომანების ნაწილი. რამდენიმე წუთში დასრულდება უკვე ნატალი კოლის პირველი თბილისური კონცერტი და ალბათ თავად გაგვიზიარებს თბილისელ პუბლიკასთან შეხვედრის შთაბეჭდილებებს და ჩავწერთ პირველ ინტერვიუს, რაც შეეხება თავად ნატალი კოლის გეგმებს თბილისიდან, ის უკვე მსოფლიო ტურნეს გააგრძელებს.